მოგესალმებით ჩემულამაზო მეგობრებო, იმედია კარგად ხართ. დღეს დაგიბრუნდით ასეთი ჭრაობა, თან მაკიაჟის გაკეთება, ძალიან მიყვარს მე ასეთი ვიდეოების ყურება. მე თვითონაც როგორც იცით, ძალიან დიდი YouTube-ის მომხმარებელი ვარ, უზარმაზარი, ზედმეტი, даже ვიტყოდი ზედმეტად ჩავუჯდები ხოლმე ვიდეოებს. ძალიან მიყვარს უბრალოდ ვიდეოების მოსმენა, როგორც პოდკასტ. გვერდზე დავდებ ტელეფონს და ჩემს საქმეს ვაკეთებ. გაინტერესებთ რა მადებს თავზე და რატომ აქვს ეს აჩეჩილი. გახსოვთ რომ გამოვიწერე შეინიდან. აი ეს დაგიდებ და გაჩვენებთ სახვევი, მაგითი ვიხვევ ხოლმე და ესე თმას ვიხვევ და არ ვიფუჭებ, არ ვიწვავ თმას სახვევით ან გასასწორებელით. აი ესე და ძალიან კარგად მოქმედებს, მე ვფიქრობ, ნახეთ რა კარგი კულუებია. აი ესე. გაჩვენებთ ახლავე გვერდზე რომელია როგორ. ნახეთ რა კარგად იხვევა თმა. ხედავთ? თან აქ დიდი სარკე მაქვს და იმიტომ ვიყურები აქეთ ხოლმე. ნახეთ რა კარგად მიხვევს თმას. ყველანაირი უთოს გარეშე არ მინდა რომ დავიწვა თმა, ისედაც რომ როცა ვიღიავებ, ისედაც ძალიან მიფუჭდება მაგ დროს თმა. ამიტომ როცა ვიხვევ ან ვისწორებ, რაღაცნაირი დამწვრის სუნი აქვს, მე თმას ვერ ვიტან. სუნს ვერ ვიტან. მგონია რომ ჩემ თავს ვწვავ და ჩემ ორგანიზმს ვწვავ და ძალიან თმაც დამეხვია. ნახეთ რა კარგად. ახლა სულ გიждები რა. მაგრამ ღამე ვერ ვიჩერებ, ანუ ღამე ამითი ვერ მძინავს. ბევრს მაგით ძინავს, ღამე მე დილით ვბანაობ და შემდეგ მთელი დღე ეს მოხვეული მაქვს თავზე, ჩახვეულია თმა შიგნით და მე საღამოს რო ვიხსნი ძალიან კარგი კულულები დგას. ახლა ცოტათი გვერდზე გავიტანოთ ჩვენი თმა, რომ მაკიაჟი გავიკეთო, როგორ ხართ თქვენ, როგორ გიკითხოთ, დიდი ხანი არ მოსურვა თქვენთან, არ მილაპარაკია, უბრალოდ არ მიჭორავია თქვენთან. იმ დღეს ვუყურებდი ბლოგერების ვიდეოებს და ძალიან ბევრმა დადო ესეთი ვიდეოები, სადაც ლაპარაკობენ, მაკიაჟს ეკეთებენ და მეთქი ვაიმე, ჩვენს დიდი ხანია მაკიაჟი არ გაგვიკეთებია და არ გვიჭორავია ერთად. თან რაღაც ახალი მაკიაჟები მაქვს. დაბადების დღეზე მაჩუქეს და ერთად გვენახა და დაგვეტესტა. მაგრამ ის რაღაცები რომელსაც მე ყველაფერს არ გავხსნი, რადგან მაქვს ეგენი ჯერჯერობით, მაგრამ რაც მაინტერესებს, მაგას გაჩვენებ და მაგებს გავხსნი. დავიწყოთ ახლა, მე უკვე სახე როგორც დილთავდექი დავიბანე. ჩემი სერომი წავისვი, როგორც შრატს ეძახიან საქართველოში, ჩემი დამატენებული კრემი, დღის კრემი წავისვი და ახლა მზად არის ჩვენი კანი, რომ გავიკეთო მაკიაჟი. როგორც გახსოვთ და როგორც თუ დიდი ხანი აქ ხართ, იცით რომ მე ვიყენებ აი ამ ბებე კრემს. ბებე კრემ არ არის, თან რას გავს? იცავს სახეს მზის სხივებისგან, ანუ 50 SPF არის, თან აქვს ცოტათი ესეთი ტონალური სფერი. აი ნახეთ. აი ასეთი ტონალური სფერია და ეს ბებე კრემს უფრო ვიტყოდი, იმიტომ რომ თან კრემია, თან ფერი აქვს. ხო და ეს ბებე კრემი ვიყიდე, როდესაც ვიყავი ლუიზზე ორსულად. და ზაფხულში ვიყიდე, რომ უკვე აღარ შემეძლო არც მაკიაჟს გაკეთება არაფრისზე, თან მინდოდა რომ სახე დამეცავა, თან მინდოდა რომ ცოტათი რაღაცა ფერი მოეცა და თუ გახსოვთ, გაბერილი ვიყავი, გასიებული ვიყავი და ვიყიდე აქ და ძალიან მომეწონა იმ დღეს ვუყურებდი ჩემს ვიდეოებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, რადგან ძალიან ბევრი მწერთ, რომ ნანა შენს ძველ ვიდეოებს მე ახლიდან ვუყურებო. და დაიწოდეთ მეც. მეც ახლიდან ვუყურებ ჩვენ ვიდეოებს. მახსენდება საორსლად ვიყავი, ლუიზ რო გაჩნდა. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი ერთგულები რო ხართ. თუ ახლიდან უყურებთ ჩემს ვიდეოებს, იგი მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ძალიან მიხარია, მართლა. თქვენ კომენტარებს ყოველდღე ვკითხულობ და მეც ხანდახან რომ ახლიდან გადავავლებ თვალს ჩემს ვიდეოებს,
ისევ ჩავალდაბლა და ვუყურებ კომენტარებს და ვკითხულობ და გულს გიტოვებთ და ვალაიქებთ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. გულს ყოველთვის უხარია თქვენი ასეთი კარგი და თბილი კომენტარები. ბებე კრემი რომ წავისვი, ახლა წავისმევ კორექტორს. 23 ფრანგები ეძახიან, ანუ თვალის დაბლა წასასმელი როა. მე ყოველთვის მისმევ აი ამას. კარგად ჩასნეტა. L'Oréalis Infaillible 24 heures 8-24 საათი რჩებაო. რჩება კარგად, მაგრამ ისეთი ძალიან მაგარი არ არის, როგორც მაგალითად ტარტი. აი აქ დავდებ, აი ამის ყიდვა მინდა და შემდეგ ვიდეოსა გადავიღებ. ისევ მინდა რომ შემდეგ მაკიაჟზე გელაპარაკოთ და მართლა დამიწერეთ კომენტარებში თუ რამე გინდათ რომ დავტესტო, აქ საფრანგეთში თუ რამე გაინტერესებთ, გინდათ რომ ვიყიდო და დავტესტო, ძალიან მაინტერესებს რა გაინტერესებთ თქვენ, ამიტომ დამიწერეთ და რომელი კომენტარიც იქნება ყველაზე მეტად დალაიქებული, ალბათ მაგ პროდუქტს დავტესტავ. ძალიან მაინტერესებს, ანუ რა თქვენ გაინტერესებთ. მაგრამ ვნახე რომ ბრენდი ესენსი ძალიან პოპულარულია საქართველოში. აქაც არის ეხლა შემოვიდა უფრო და უფრო ესენსის მაკიაჟი და დიდი სიამოვნებით ვიყიდიდი რამოდენიმე პროდუქტს ესენსში და გადავიღებდი ვიდეოს. ამიტომ დამიწერეთ რა გაინტერესებთ რომ დავტესტო და თუ ესენსი გინდათ რომ ნახოთ როგორი ბრენდია მაკიაჟის. მაგრამ მე ამ L'Oréal's ვიყენებ უკვე რამოდენიმე ხანია, მეორედ ვიყიდე უკვე, რადგან ყოველდღიურად ძალიან კარგია. ყოველდღიურად სამსახურში მივდივარ, დილით ვისმევ, მერე მოვდივარ საღამოს, ვიბან. რა თქმა უნდა, დილით რომ კარგ მაკიაჟს ვიკეთებ, საღამოს ეგეთი მაკიაჟი აღარ მრჩება, ანუ მაინც პორებში შედის, აი აქ თვალის დაბლა ზოლები რო გაქვს, მანდ მაინც იჭედება. და თან მე რომ სპორტს ვაკეთებ ჩემს პაუზაზე, როგორც იცით, 1 საათიანი პაუზა მაქვს სამსახურში და გავბივარ ზალაში და ესე 20 წუთით ხანი ვიჩერებ რომ გაშრეს და უფრო სტიღია თვალის ქვეშ დამრჩეს. მგონი ეყოფა მე ვხმარობ სპონჯს, მაგრამ ვიცი რომ არ არის ძალიან კარგი, რადგან ჭამს ამ ჩვენს კორექტორს. ანუ ნახევარი შიგ შედის. იმიტომ რომ არ ვიცით როცა გაგირეცხიათ თქვენი სპონჯი როგორი ჭუჭყიანია, ჭუჭყანი რა სავსეა, ტონალურით და სავსეა კორექტორით ხოლმე. ბრებო ჩვენთან რა ხდება ახალი იქით აკვირას დენისის დაბადების დღეა, ხდება 6 წლის. გამხელა უკვე. ვიდეოები რო დავიწყე, ეგ იყო 2 წლის, წლინა რო დავიწყე, 2 წლის. ხო და რას გეუნებოდით? დაბადების დღეა. ემთხვევა სამშაბათ სკოლაშია. დავიდი, ჩემი მეუღლე საღამოს 8-მდეა. ამიტომ სამშაბათს ისე მეტნაკლებად ავღნიშნავთ. სკოლაში გავატან ნამცხრებს, გავატან ჟელიბონებს და იქ აღნიშნავენ, მასაბრა მომწერა რომ 21 ბავშვი ვართო და შეგიძლიათ თუ რამეები მოუტანოთო და ბავშვებმა აღნიშნონ ერთად თუ კლასში დედის დაბადების დღე. ამიტომ ეს კექსები ვიყიდე, გრძელი კექსები როა. დაგიდებთ ნახავთ. გრძელი კექსები ვიყიდე და ჟელიბონები ვიყიდე, რომ ბავშვებმა მიირთვან და დენისმა ჩააქროს სანთლები კლასში. და მე საღამოს ჯერ არ იცის, მაგრამ სადმე მაკდონალდსში წავიყვან, სადმე გასართობ ადგილას, რაღაცებს ვუყიდი, მოვუწყობ ესეთ საღამოს, დაბადების დღის საღამო და მე უკვე შაბათს სახში ბებია ბაბუები მოვლენ და რავი, ალბათ მწვად შევწვავთ, ტორტს გავაკეთებ, რამის გავუკეთებ. სამშაბათს მინდა რამე ნამცხვრის ყიდვა, რამე ტორტის ყიდვა, ამიტომ ალბათ გადაგიღებთ, არ ვიცი ზუსტად. წესით უნდა მქონდეს დრო რომ გადაგიღოთ.
და გავაგრძელოთ. ხომ გასწავთ რომ ვიყიდე ეს Sephora-ს ბლაში, ანუ კრემოვანი ბლაში უზომოდ მომწონს. აი, უზომოდ მომწონს. მე ერთმა ინფლუენსერმა გოგომ თქვა, რომ აქციონში, ანუ ექშენში არის ესეთი კრემოვანი ბლაშია და ძალიან მაგარად რაღაცა ნაგავშია გადასაგდები. ნაგავში. ვისვრით, всё, ვაგდებ. მინდოდა მეჩვენებინა არ იყიდოთ, საერთოდ არ ისმევა, რო ისმევ რჩება, ეგრევე ხმება, ბრჭყვიალებით სავსეა, ეგ ბლაში არ არის. I'm so sorry. ხოთ კრემოვანია, კარგად ისმევა ლოყებზე და ისეთ რამე ნატურალურ ლოყებს გვიჩენს. აი ნახეთ და აი ასე. ხო რამდენი წავისი, მაგრამ ნახავთ ახლა რომ გავფანტავ აქეთ-იქით. აი ესე ყველგან ვისმე. ოდნავ შუბლზეც, დაბლა ნიკაპზეც, ცხვირის შუაში და აი ასე. ძალიან მიყვარს წითელი ლოყები მე. შეიძლება ახლა თქვათ, ნანა რაღაც ზედმეტი მოგივიდა მე მგონი. მაგრამ პუდრსო გადავისმევ, ყველაფერს დამიმალავს. მაგრამ აი, რაც დრო გადის და რაც ხანში შევდივარ და რაც უფრო და უფრო მაკიაჟის ბიუჯეტი მაქვს რომ ვიყიდო, რადგან როცა ახალგაზრდა გოგონა ვიყავი არ შემეძლო მაგალითად შევსულიყავი Sephora-ში და 100 და 150 евро დამეხარჯა. მაგრამ ეხლა რომ შემიძლია ვიყიდო და რომ ჯობია, წახვიდე და კაი მაკიაჟი იყიდო, რომელიც კარგად ჩდება სახეზე, რომელიც გიჩენს ლამას სახეს, რომელიც არ გითხაპნება და დილით წაისვი და შუადღით უკვე თიკოს და მაკიაჟი არც გაგიკეთებია დილით, აი მაგაზე ვერ ვიტან. უბრალოდ ფულის გადაყრა, მე ვფიქრობ. მაგრამ რატომაც არა ახლა როცა არა გაქვს ბიუჯეტი და შეგიძლია რაღაცები იყიდო Essence-ში, მაგალითად Essence არის იაფიანი ბრენდი. რატომაც არა, ძალიან კარგი ტონალურები აქვს, ძალიან კარგი კორექტორები აქვს. როცა იწყებ მაკიაჟის გაკეთებას, ახალგაზრდა გოგონა ხარ და რატომაც არა, ძალიან კარგი. მაგრამ აი ახლა როგორც გითხარით, რაც უფრო ვიზრდები, ხვდები რომ ჯობია ერთი და კარგი. აი ნახეთ როგორ კარგად ზის სახეზე. ახლა პუდრა, როგორც და ხო მართლა. ახლა ჩვენი ახალი მაკიაჟი ნოსიბეს ბლაში, ბრონზერი და აილაინერი, ანუ ბზინავი ლოყაზე წასასმელი. აი როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზი ჩანს. ამი პალეტი ჩაიდო, აი ამ ერთ პალეტს ჩაიგდებ ჩანთაში და ყოფნია. სიმართლე გითხრათ, მე ბრონზერს ძალიან იშვიათად ვისმევ, მიყვარს ძალიან ბლაში, როგორც გითხარით. ცაგთ ტბერ. ბლაში მიყვარს ძალიან. და რადგან ახლა მე წავისვი კრემოვანი ბლაში, ეს ყველაფერი გამჭირვალე პუდრით, აი ესეთი თეთრი პუდრა მაქვს. გამჭირვალე პუდრით უნდა ესე რო შემდეგ ამ ბრონზერს და ბლაშს რომ დავტესტავთ, ეგეც ხო პუდროვანია, რომ სახეზე ლამაზად დაჯდეს. აი ესე ნახეთ, არ მიყვარს, როცა ჩანს, რომ გვისვია ტონალური და ისა და ესე ნატურალურად მე მგონია ძალიან კარგი. ბლაში არის შერეული ესეთი ღია ბეჟი ფერი, რომ შეერიოს და არ იყოს ძალიან წითელი. რა დავტესტო პირველი? ვნახოთ ეს როგორია. ძალიან ნატურალური ფერი აქვს.
ძალიან კარგად ისმევა. იმედია ჩანს და ხედავთ როგორ კარგად ჯდება. ხო და ბრონზერს მე არ ვისმევ. იმიტომ რომ არ ვიცი წასმა. მართლა. ნორმალურად ბრონზერის წასმა არ ვიცი. და არც მჭირდება, ძალიან მე ვფიქრობ. აი ნახეთ როგორ კარგად დაჯდა. და ვნახოთ აბა ეს როგორია. ძალიან ვარდისფერი ჩანს. ძალიან ვარდისფერი ჩანს და რაღაცნაირი ბრჭყვიალები აქვს და ჰაილაიტერი აქვს. ვიქ ეს ქია? ნახეთ წავისში. ცუდი არ არის, ბლაშია რაღაცნაირი კრემოვანი თითქოს და აი ნახეთ აი აქ ჩავარდა რაღაცნაირად ძალიან არ მომწონს ბლაში. მაგრამ როცა არ გვაქვს თან არაფერი და მარტო ეს მაქვს, ძალიან კარგად გამოდგება. მაინტერესებს როგორი არის ჰაილაიტერი. ნახოთ. რაღაცა კრემოვანებია. რაღაცა სქელი პუდრა და აი ძალიან არ მიყვარს მასე რო არის ხოლმე. იხედავთ აი რაღაცნაირად თითქოს და მეშინია. ბევრი ხوار მომდის. так, ბევრი როცა მომდის ხოლმე ჰაილაიტერი, აპლა. თვალზე ვისმე. აი ძალიან მიყვარს მეგობრებო, თითებით და ხელებით მაკიაჟის გაკეთება ყველანაირი ფუნჯების გარეშე. რაღაცნაირად უფრო კარგად ვაკეთებ ხოლმე. აბა ეს ნახოთ. ცუდი არ არის. თავარია რომ გავიჭუჭყიანი შარვალი. ცუდი არ არის. ვინახეთ. ვიცი რომ ძალიან ბევრს ჩემი ცხვირი პროფილში არ მოსწონს, რადგან თუ გახსოვთ კომენტარებიც კი მქონდა რომ ფული შეაგროვე და ცხვირის ოპერაცია გაიკეთეო. გახსოვთ? ხო და მე რო ცხვირის ოპერაცია გავიკეთო, დავემსგავსები იმ ყველა გოგონებს, ვისაც ცხვირის ოპერაციები აქვს გაკვეთებული და ტუჩები და ვერი გაიკეთეთ თქვენ ცხვირის ოპერაციები და სხვა ცხვირებს დავიდაანებეთ. ისედაც მქონდა მე ყოველთვის კომპლექსი, რომ ცხვირი მაქვს პროფილში უშნო, ესე წინიდან არაფერი არ ჩანს, მაგრამ პროფილში რომ მიდიხარ, დაწყნარდით. ეს უბრალოდ ცხვირია, არ იკმინება. ამიტომ სულ მახსენდება ხოლმე ეგ კომენტარი. აი ძალიან დიდი მომხმარებელი ვარ YouTube-ის ვიდეოები, Instagram-ის ვიდეოები და ხანდახან ხომ უნდა დავუფიქრდეთ, რას ვწერთ, ვის ვუწერთ, რადგან მე ამ ადამიანებს რჩებათ ეს. მე ყოველთვის მახსენდება ის ვიდეო, ის კომენტარი, რომ ცხვირის ოპერაცია გაიკეთე და ძალიან უშნოდ გაქვს პროფილში. თითქოს და მე არ ვიცოდი, თითქოს და მე სარკე არ მაქვს სახში. ამიტომ სულ მახსენდება და სულ მეცინება და თან როცა მეუნებიან რომ საფრანგეთში ფრანგებს რომ მეუნებიან კი ქართულს გავხარ სახე ცხვირი რაღაცა ფიქრობ რომ მე რო ხა ცხვირის ოპერაცია გავიკეთე ჩემ თავს უკვე ვეღარ დაემსგავსები და გავხდები ის ყველა გოგონები ბრაცებს რო გვანან ხო იცი სათამაშო ბრაცები მასთი არ მინდა რომ ვიყო მინდა ვიყო ჩემი აძლევს თელ სახეს აძლევს თავის კარაქტერს ნუ როგორ ნუ მიმიხდით რა მე და თქვენ უკვე ერთმანეთი ძალიან კარგად გვესმის ხო და ნახეთ რა კარგად დადგა ჰაილაიტერი არის ძალიან ისეთი ნატურალური არ მეყვარს ძალიან როცა ჩანახს ხოლმე ეხლა არის ნატურალური ყველაფერი მომეწონა ამაში ბლაშის გარდა რა თქმა უნდა გამოვიყენებ რა თქმა უნდა მაგრამ ბლაში არ მომეწონა მაზარი ბრონზერი მაგრამ მე არ გამოვიყენებ რადგან როგორც გითხარით ბრონზერს არ ვხმარობ ძალიან მაგრამ არის ულამაზესი ნახეთ რა ლამაზია ალბათ ჩემ დას ვაჩვქებ ნახეთ რა ლამაზია შოკოლადის სუნი აქვს ძალიან ლამაზია ნახეთ რა ლამაზია სარკე ისა ძალიან კაი სუნი აქვს და მაჩვქეს ესეთი ტუში მაგრამ ამას არ გამოვიყენებ რადგან მაქვს ძალიან ბევრი ტუში
დასატესტი, ანუ გახსოვთ ეს რომ ვიყიდე Sephora-ში ძალიან ყვაყოფილი ვარ. ყავისფერი ტუში, ძალიან კარგი ტუშია, ძალიან. რა ვიყიდე კიდევ Sephora-ში? ნაყიდი მაქვს ასეთი გლოსი. ეს გლოსი ვითომ და ბერავს ტუჩებს. ანუ, როდესაც ვისმევთ შემდეგ ტუჩები ვითომ იბერება, კბილის პასტა წავისვით ტუჩებზე და აი მიწვავს სავით. და რა ვიცი, ვერასდროს ვერ დავაკვირდი, რომ რაღაცა შეიცვალა და დამიბერა ტუჩები. მგონი ახლა წავისვათ და სანამ თვალებს გავიკეთებ, იქამდე იქნება და დაგვიბეროს ტუჩები. აბა, აი ასეთია. და ახლა წავისვათ. აი უკვე დაიწყო ჟუჟღუნი. ნახოთ, რა შედეგს მოგცემს, დაგვიბერავს ტუჩებს თუ არა. თვალებზე რა გავიკეთო? რამე ყავისფერს წავისმევ, როგორც ყოველთვის. მეწვის ტუჩები. არ არის აუტანელი, მაგრამ არც არის სასიამოვნო. აქვს ესეთი Huda Beauty-ის პალიტრა, იცით რამდენი ხანია მაქვს ეს? 7 წელია. 7 წელია. აი ეს პალიტრა მაქვს ნაყიდი, მაჩვქა დავიდმა და ძალიან მაგარია. აი, რო გეუნებით ერთი და კარგი განატყუილია. აი, ერთხელ მაქვს ნაყიდი, 7 წელია და ძალიან მაგარია. მე მგონი ვადაც აქვს გასული დიდი ხანია. ეცად. არა, ვადა აქვს. არ ყარს ჩემამდე. სოკოები არა მოვლენ ზედ, მე ამ პალიტრას არ გადავაკეთე. თქვენ გჯერათ რომ მაკიაჟს ვადა გასდის, რა ვიცი. უფრო ესეთი პუდროვან მაკიაჟს მე მგონი ისე არ გასდის ვადა როგორც კრემოვანს. კრემოვანი კი ხანდახან რაღაცნაირად ზეთი მაღლა მოდის, ფერი დაბლა ჩადის, რაღაცნაირად ყვითლდება, ვარდისფერდება. აჯობია რომ გადავაგდოთ ხოლმე. აბხე სიმართლე გითხრათ, მე ყოველდღე ვიკეთებ მაკიაჟს და აი ეს ჩემი ბებე კრემი, ეს ჩემი თვალის ქვეშ კორექტორი წელიწადში ორჯერ ვყიდულობ. ამიტომ ვერ ასწრებენ რომ ვადა გავვიდეთ. წავისვათ ჩვეულებრივი ესეთი ყავისფერი თვალის ჭდილი. ვაიმე, დამეწვა ტუჩები, მაგრამ თითქოს და რაღაცა მისცა, ხო? ვიტყვი რომ გაიბერა. ვიტყოდი უფრო რომ აი ფორმა მისცა, ოდნავ, თორე მე მგონი არაფერიც არ დამებერა. თუ კი, არა, უფრო ფორმა მისცა რაღაცნაირი. მეწვის არ არის საერთოდ სასიამოვნო. აი ასეთ გვერდზე გადავუსვათ. აი ასე და აი ესეთი მრგვალი თითქოს და მრგვალს ხაზავ ესე ვაკეთებ, უფრო კარგად მოქმედებს, მე ვფიქრობ ვიდრე როცა ესე ვისმევთ, რომ ვისმევთ არ იმაშვება. აი ესე თითქოს და რგოლებს ვხაზავთ, უფრო კარგად ისმევა ჩვენი თვალის ჭრდილი. აი სიმაგობრებ მოშთი ლამაზი ფერი მივეცი თვალებს. ყავისფერი, სტაფილოსფერი, აი ეს. როგორც ყოველთვის თითით. მიყვარს თითით მაკიაჟის გაკეთება, როგორც გითხარით, აი. არც ვიცი თუ ჩანს. მაგრამ ესენიც უდას პალიტრაც არის ძალიან კრემოვანი, სასიამოვნო დასამუშავებელი თვალზე. ჭრდილი დაბლა აქ დაგვეცა, გავყაროთ. და აქაც ესე გადავისვათ, თუ სადმე ბრჭყალები დაგვრჩა. წავისმა მე მგონი, ხო. ყავისფერ Sephora-ს ტურში წავისმევ, როგორც იცით, მაშინ ვიყიდე. და როგორ ვისმევ მე ჩემს ტურს? აი ასე რომ ვიღებ
აქ რომ რჩება ასეთი კრემი, შიგნით არ ვდებ ჩვენს ტუშში. ვტოვებ აი ესე და ზემოდან წამწამებზე ასე ვისმევ. ისევ ასე ვისმევ, ანუ წამწამის წვერზე. დოლოდები რომ გაჩერდა და შემდეგ ვიწყებ კარგად ტუშის წასმას. შემდეგ უკვე ვიწყებ ესე აპრეხვას და ტუშის წასმას. რა თქმა უნდა, სარკე დაბლა. აი ასე. ხანი დაველოდოთ რომ ესეც გაშრეს და შემდეგ მეორე პირს გადავუსვათ. იქამდე შეგვიძლია რომ გავიკეთოთ წარბები. წარბებისთვის ბევრს არაფერს არ ვიკეთებ, ხანდახან უბრალოდ ტოვებ ესე და უბრალოდ ვივარცხნი და რადგან დღეს მაინც მაკიაჟი გავიკეთეთ, აი ასეთი წარბების ტუშის დახმარებით. წვრილი ჯაგრისივით აქვს, ესე გადავუსმევ. ძალიან არა, იმიტომ რომ არ მინდა რომ ძალიან გავიშავო წარბები, ისაც შავი წარბები მაქვს და ღია თმები. ახლა მეორე პირი ტუშის. აი ნახეთ, როცა ველოდებით რომ გაშრეს, მე უფრო კარგად ჯდება ტუში. ნახეთ. როგორი შედარება აქ და აქ ეს უკვე მეორე პირი კარგად გადავუსვით. ახლა ძალიან მიყვარს წამწამები ლამაზად გაკეთებული. ან წამწამებს რომ იკრავენ, ძალიან მიყვარს ეგეც. ერთი პერიოდი ვიკრავდი და ძალიან მომწონდა და გამიფუჭა მთელი წამწამები. აი ნახეთ რა კარგად დადგა. ახლა დავლაც ასე. ძალიან ბევრი არის მებს დაბლა წამწამებზე, მე მიყვარს, ოღონდ აი ასე აქ დამთავრდა ჩვენი ლამაზი მაკიაჟიც. ტუჩები აღარ მეწვის, მაგრამ მე მგონია ესე დავიტოვებ. გლოს ეგრე დავიტოვებ, რადგან უკვე აღარ მეწვის და მე მგონი ლამაზად და უხდება ჩვენს ამ მაკიაჟს. და აქ ახლა თმა გავიკეთოთ რაღაცნაირად ესე. ამიტომ ასე მეგობრებო, როგორც გითხარით, მომწერეთ კომენტარებში, თუ რა გაინტერესებთ და რა გინდათ რომ დავტესტო, დიდი სიამოვნებით გადაგიღებთ ახალ ვიდეოს. იმედია მოგეწონათ ეს ჩემი მაკიაჟი, პატარა ხრიკები, თმის დახვევა, ამიტომ ასე მეც ძალიან კარგი დრო გავატარეთ თქვენთან ერთად. ერთად მაკიაჟი, ჭორაობა ძალიან მიყვარს ესეთი ვიდეოების გადაღება. თუ მოგწონთ დალაიქეთ ეს ვიდეო, ძალიან იშვიათია რომ მაგას გეუბნებით, მაგრამ თქვენ თუ ალაიქებთ, ეგ იმას ნიშნავს, რომ მოგწონთ ეს ვიდეოები და მეც უფრო მაძლევს мотиваციას, რომ გადავიღო ახალი ასეთი ვიდეოები. ძალიან მალე დაგიბრუნდებით ახალი და საინტერესო ვიდეოთი. ნახვამდის. ჭკანი ხელები.